და კამერაში შეხედეთ. გაიღებენ? მოიცა, არ გამიკითხავ ერთი წამი არ გასულ. აა, ვიცი, ხო, თქვენ ვიცი, ყველაფერი თქვენ განახსნი, მაგრამ ისე თავად აპარატი მგონი, ხო? ხო, კი? რომელი გინდათ? არა, ბატონიშვილის დამერეყე ცოტა ხანში. მარფაში გინდა? არა, რა უნდა მოყვა? 173 ვიყო და ფასდაკლებით არის. არა, არა, არ არა. ეს არის ფასდაკლებები. ვაფშე ვერაფერს არ დაინახავ რა. ანუ 13 გამოვიდა. კი, ყველაფერი იყო. ანუ რა თანხა მაგრამ ეგ მოზარდთა სახლს აღგდება ხოლმე კონკრეტულ თანხას. თამაში ჩვეულებრივ დეკემბერში სრულად ჩადიოდი, ხო მე? ხო, ნოემბერში და დეკემბერში, ხო, განუგდა მე. დეკემბერში. ოთხი შემეხა. ხო, ეს ჩემი ეგ ელემენტი მაგის არ არის, ეგ არის ხელ აკუმულატორზე. ანა თუ მოყვებენ. რა თქმა უნდა მოყვება. ბატონო? აა, მეორე აპარატისთვის კი ბატონო. 59 ლარი. ამას გადაფასებინანი არა. მაგაზე დაბალთანხმებები არა გვაქვს. და რა მცნელად? ანუ დღეს რა გინდათ, ხო? დღეს კი არა, მე შენ წავიდე. აა, სოფოს არ გადაუგზავნო, არ გადაუგზავნო იმოეთი? ანდროიდი კიდე? აა, ისა პლანშეტი. ჩემი ეს ნასერი, რომელი? ერთი წუთი მიკითხავ მე. ნანდებოდი. აა, არა, როგორ არ სინჯავს, მაგრამ უკვე კარგად წუთი ხდება ეს. მანამ დავიწყებ. ეს ხო მოდერნ მაგრამ შეიძლება დაერთო. რა? არა, შეიძლება ესე ხო, ჩვენ ეს ნაკლები ანუ ხარისხი პირველად ეს ელემენტი ეს ანუ ამის მერე არის შესაძლებელი ვიცი გადახდის განახეთ? აა 33. 30 იანვარი. აა, პენსიიდან იყო წესიდან. წესიდან იყო ჩამოწ. ხო, იანვრიდან იყო, იმიტომ რომ ახლა აღებულია მაგ. ანუ რომელიც შეეცვალა პენსია? პენსია 15-ში, 15-ში. გნებავ 18 იანვარი მივცემთ? 18. დიახ. პენსიიდან. იყოს მაშინ. ხო, მაგრამ გნებავ 30 იყოს, გნებავ 31 იყოს, ნებისმიერი სხვა იყოს. იყოს 30. 30 არ ვარ. 29 იყოს, 30 იყო. დღეს არაფერი არ შემოდის. დღეს არა. მოიცა, ამ თვიდან, ამ თვეში ესე იგი შემოვიტან, ხო? იანვარში. აა, იანვრიდან დავიწყებ? აა, კარგი. თქვენ მოჩანე გადაგზავნილი ისევ წარმოგიდგენთ. 10 5 წუთში მოგზავნებ და პასუხს გეტყვით, კარგი? აა, კარგი. კარგი. კი, რა ვიცი. კი, არა, იანვრიდან არ ვიცი რა. იმით გააკეთეთ 39-დან. 39 ხო, თვიურად. მაქსიმალური გაგიტარდეთ თქვენ. ეგ. ცოტა გადაზარდეთ, ხო. მერე თუ არა 68 ლარი ახლა მიტან. ხო, არა, და მაგას მე რასაც ძლებ იმას გავაკეთებ, ხო, რაც არა, ხო. ეც ხო უნდა ვისარგებლო. სხვა თანხებიც კიდევ მაქვს. ხო, ისა რა ქვია, ეს რო შემოვიტანო მერე ამ ფული რომ მქონდეს ახლა. ბანკში. ხო. შემიძლია ხო ორი თვის ან რაღაც. ხო, კი, და მოაკლდება. ის რაც არის. იმის ზედმეტ ორ ნახევარ პროცენტს აღარ გადაიხდი, ხო? ის საბოლოო ჯამში მერე. ახა, ესე იგი 555. და მაგას უპროცენტოა. ის არ არის ხო საკომისიო? არა, ის არ არის. ეს უკვე მაქსიმალურად გაგიზარდა თქვენ რო ჩატევდით ლიმიტს. ხო, ეგ მინდოდა მე. ის იყო იქ სასაზღვრო. ისა გარანტია ხო აქვს ეს წერი? კი. ახლა მე საერთოდ კარგი მოხმარა ის ტექნიკის და არც მივარდება არც არაფერი. ხო, ეს არის რომ თვითონ არ უნდა ქონდეს იმას ტექნიკას. აი მაგალითად რო შეართე დენიზე არ უნდა დაირწვას თვითონ გამძლეობის ხარისხი. თუ არა, თუ გადმოგივარდა და დაამტვრია. ხო, იმიტომ რომ ისედაც დაჭირდება თუ არა. მესიჯი მოგივართ ხო თქვენ? არა, იქ კოდი მომივიდა, ხო, არის, არის. დაგი იმას მოხვალ 5 წუთში. გამოსვლა რო იწყვეტენ. ანუ პირველ ბარათს ვერ აწვდევს, არის უბრალოდ ხუთი ხო არა ბარათს თვითონ რო. აი იმ საგარანტიო ფიშურს არ ჩაწვდევს. ოთხიჯი აქვს. არ დამჭირდება ეს იმის შეცვლა წინ ბარათის გამო, მაგრამ შეიქმნა რომ ცუდი მოხდა. ხო და ჩართულია თუ არა ეხლა ოთხი ჯი? ოთხი ჯი ჩართული არის. წინზე? ხო. ამ გასწვრივია თუ არა? ბარათი უნდა იყოს ოთხი ჯი, თორე წინზე კი არ დაჭირდება. წინ ბარათი თვითონ ოთხი ჯი უნდა იყოს წინ ბარათი, ნატა. მერე ანუ კარტაზე არ ერთვება ეგრე ოთხი ჯი. ბარათი თუ არის ოთხი ჯი ჩვეულებრივ ბარათი უნდა მაგას. ხო და ჩაითო თუ არა ვიღაც ხო? მაგას მეკითხება. თქვენი მაგალითად მონეტები ავტომატურად დაიჭირა ოთხი ჯი, ანუ აი რა ვიცი. ხო, მანამდე იქ ამომიღე რა, დეა, Lenovo რა არის, გაიცანი რა. ისა მონაცემები მინდა ხო, იმაში კი ვნახე ინტერნეტში ერთი აქვს ოპერატორი და ეს ხო მაგას აი 5 მეგაპიქსელი, ხო, ეგრეა, ხო, მეტი აბა ხო, მეტი რა. 4 ჯიც აქვს. ამოღებთ ეხლა მეორე ბარათი ერთი ჯი ხო თუ ოთხი? და ძამრა ვიკითხე რა. ეხლა გეკეთე. მე ხა მყავს არ დაგინტერესებს განსაკუთრება. ანუ სოციალური რისკი ერისხებათ ოჯახის წევრს, ხო? ამის გამო ავტომატურ უარი მოგვ. აა უარი. ხო, ბანკზე რომ მიცადოთ. რაში ხო სხვა ბანკზე არ ვიცი. მობრძანდით? რა ვიცი პენსიულ. აა სოციალური ერისხება ჩემი ოჯახის წევრს და ამიტომ უარი მოვიდა და რომელსაც ვიკითხეთ. ჩვენ როგორც მაგალითად თავი. თვითონ არ ერისხება სოციალური. ჰა? სოციალური არ არსებობს არც ერთი ბანკი აღარ დამამკითხებს მე. ნა. მოსულ კითხვა. არა, მაგ აღარ გამ. არა. პენსიას კი. კარგი. ხო. ჩემ.